მოგესალმებით. Word-ის ფაილზე დაწერილი ტექსტის გასალამაზებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ Word-ის ფურცლის ფერის ცვლილების ფუნქცია. Word-ის ფაილის ფერის შესაცვლელად გადავიდეთ დიზაინის მენიუზე და დავადგაპოთ ღილაკს Page Color. გამოსული ფერებიდან შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ფერი. თუ აქ მოცემული ფერები საკმარისი არ იქნება, შეგიძლიათ დაადგაპოთ more colors ღილაკს და შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ფერი. შეგიძლიათ გამოიყენოთ ამ ფუნქციის ეფექტებიც. ერთი ფერი, ორი ფერი. ჰორიზონტალურად მიმართული ჩრდილებით, ვერტიკალურად მიმართული ჩრდილებით, დიაგონალურით და ასე შემდეგ. ფერები შეგიძლიათ სხვადასხვა კომბინაციით აირჩიოთ. გამოიყენეთ Word-ის ფაილის დიზაინის ფერების ცვლილების ფუნქცია და გაალამაზეთ თქვენს მიერ შექმნილი ტექსტები Word-ის ფაილში. მადლობა ყურადღებისათვის, წარმატებებს გიცურებთ.